მოგესალმებით, დია ჯიზე, თამოვა შალომიძის სახელი და გვარი პირველად საზოგადოებამ წლების წინ გაიგო, როცა მან ყურადღება თამამი ფოტოსესიებითა და განცხადებებით მიიპყრო. ის ფოტომოდელია და ხშირად ჩანს სხვადასხვა კამპანიებში, ამის გარდა სოციალურ ქსელში თავადაც აქტიური აქვს ფეისბუქის, ინსტაგრამისა და ტიკტოკის საკუთარი არხები და გამომწერებს ცხოვრების საინტერესო დეტალებს, ამ გზით ხშირად უზიარებს. ამჯერად თამო სოციალურ ქსელში ემოციურ ვიდეოს აქვეყნებს, სადაც თავს გადამხდარი ინციდენტის შესახებ გამომწერებს უყვება, როგორც ის ამბობს, მას უცნობმა ადამიანმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. ვცდილობ არ ვიტირო და ისე ჩავწერო ეს ვიდეო, რადგან მე ძალიან ემოციური ვარ, მინდა გავრცელდეს. ბახტრიონზე ზებრაზე მოხუცი კაცი ჯოხით გადადიოდა, ნელა გავატარე რა თქმა უნდა. პატარა მანქანით ვიღაც თითქმის დაეჯახა და დავუსიგნალე, მოატრიალა მანქანა, გააჩერა და სულ მაგინა. ყველა მე მიყურებდა, მეც მინდა ყველანაირი სიტყვებით ვაგინო, იხსენებს თამო ვაშალომიძე ვიდეო მიმართვაში. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირათ, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.